მოგესალმებით ძვირფასო მსმენელებო, მე ახლა ვისაუბრებ პოლიტიკაზე, უახლოეს მომხდარ მოვლენებზე. სანამ დავიწყებდე საუბარს, გეტყვით რომ თუ ჩემი ვიდეოები და არხი მოგწონთ, შეგიძლიათ ჩემი არხი გამოიწეროთ. ნაციონალურ მოძრაობაში მორჩა შიდა არჩევნები და თავმჯდომარე გახდა ლევან ხაბეიშვილი, რომელმაც აიღო 42% და მან აჯობა ყოფილ თავმჯდომარეს ნიკა მელიას, რომელმაც აიღო 40%. ახლა უკვე ნაციონალურ მოძრაობას ახალი თავმჯდომარე ყავს ლევან ხაბეიშვილის სახით. ეს ჩემთვის ლოგიკურიც იყო, ამიტომ რომ მელიას პრაქტიკულად შანსი არ ჰქონდა ჩანაწერების გამოქვეყნების შემდეგ, იმიტომ რომ ის ჩანაწერებში აგინებდა მთავარ ნაციონალს მიხეილ სააკაშვილს და ლოგიკური იყო რომ ხაბეიშვილი გაიმარჯვებდა. თან ხაბეიშვილის უკან იყო გავლენები ვანო მერაბიშვილის სახით და ფინანსები კეზერაშვილის სახით. თან ისიც იყო რომ მელიას მიმართ ხალხი იყო იმედგაცრუებული, იმიტომ რომ იგი იყო 2 წელი თავმჯდომარე და პრაქტიკულად ვერაფერი ვერ გააკეთა, 60,000 კაცი გამოვიდა რამოდენიმეჯერ და აქციას ვერ უხელმძღვანელა. ეხა როგორი არის, როცა სუკდიდელი ჩამოდის, რაღაც 200 კილომეტრს გამოილვის, 300 კილომეტრს გამოილვის და 1 საათში ეუბნები წავედით სახლშიო. ანუ ძალიან ბევრი იყო ხო ესეთი რაიონებიდან ჩამოდის, 60,000 კაციდან ალბათ ერთი 30,000, 40,000 კაცი იქნებოდნენ რაიონიდან ჩამოსულები. და ისინი რომ ხედავენ რომ მათი ლიდერი 1 საათში მიდის და საკუთარ აქციებზე აგვიანებს, რა თქმა უნდა იმედი გაუცნობდება მას და როცა ეუბნება რომ კონსტრუქციულათო და ასე შემდეგ, ანუ ხალხი ამისთვის არ გამოდის აქციებზე, მობეზრდა ხალხს ის რომ გამოვიდნენ და 1 საათი იდგნენ ყინვაში და მერე წავიდნენ. რეალურად ხალხს ეს არ ჭირდება, ხალხს ჭირდება ცოლილებები, პარლამენტში შეჭრა, რაღაც დაძაბულობა, ჯიკაობაც ასე დავარქვა, ჩხუბი, აი ეს ყველაფერი ჭირდება. აი ტყუილი უბრალოდ არავის არ სურს გამოსვლა და ზესუმზირის ჭამა და ბატიბუტის და ერთმანეთში ლაპარაკი. ანუ ეს არ სურთ რეალურად, ხალხს ჭირდება ცვლილებები. რაღაცის ცვლილება მაინც, რაღაც ცვლილება მაინც უნდა მოხდეს, ხო? პარლამენტში შეჭრაც ცვლილებებს გამოიწვევს. ესეც სურს ხალხს, ვინც იქ დგას, უმრავლესობას უბრალოდ მიტინგები ჭირდება ამისთვის. თავისით ქართველი ხალხი ამას არასოდეს არიწევს. ნატ ყოველთვის წემსი ჭირდებოდა და ჭირდებათ. ასე რომ მელია ვერ გამოდგა კარგი წემსი და ძალიან მარტივადაც გადაირჩიეს. ლევან ხაბეიშვილი ცოტა ესეთი ტიპი ჩანს, ანუ აქციებზე, როცა არის აქტიური და ხალხს მოუწოდებს შეჭრისკენ და ასე შემდეგ, ანუ ასე ვთქვათ, აქტიური ტიპი არის, აქციებისთვის კარგი ტიპი არის, ანუ კაბინეტის ტიპი ლევან ხაბეიშვილი არ არის. და ალბათ ესეთი ტიპი ჭირდებოდათ კეზერაშვილს და მერაბიშვილს. მერაბიშვილს რაც შეეხება, მაგალითად ივანიშვილით გამოდის, ივანიშვილი ქართულ ცნებაში როგორც არის, პოლიტიკაში არ არის, ანუ თანამდებობა საერთოდ არ უკავია, მაგრამ არაფორმალურ მართლობა სურს მას. ანუ როგორც ჩანს, ის არ წასულა პოლიტიკიდან და კულისებიდან აგრძელებს რაღაცების ხლართვას. ანუ ივანიშვილი გაიჩიტა ნაციონალური მოძრაობის. Ну, а вот си რამდენად გამოუვა ეს ყველაფერი, ну ფაქტი ის არის, რომ თავისი კაცი დაждდა პარტიის მართლად. ყაბეიშვილი, მაგრამ იქ კეზერაშვილიც არის, საიდანაც თავი დაფინანსება ნაციონალური მოძრაობის კეზერაშვილიდან მოდის. ძალიან საინტერესო იქნება შემდეგში, რა სიზავს ეს პარტია. ნიკამელი არტოვებს ნაციონალურ მოძრაობას, მან მანამდეც აღნიშნა რომ გინდაც წავაგო, მაინც არ წავალ ამ პარტიიდანო და დავრჩები ამ პარტიაში. ანუ აი ესეთი განხეთქილება როცა არის პარტიაში, თავარ ოპოზიციურ პარტიაში, ნუ რაზე უნდა იფიქროს ადამიანმა, რომ ეს მთავრობა რანაირად უნდა შეიცვალოს ქართულ უცნობ, რა თქმა უნდა 2024-ში მოუგებს არჩევნებს. და დანარჩენი ოპოზიცია 2%-იანი 3%-იანი პარტიებია, რომლებიც ერთმანეთში ვერ ერთიანდებიან. ვერ ერთიანდებიან, თორე ყველა პარტია რო გაერთიანდეს ნაციონალური მოძრაობის ჩათვლით, ქართულ უცნობ აუცილებლად დამარცხდება, მაგრამ ვერ ერთიანდებიან ერთმანეთში. ბევრს არ სურს ნაციონალური მოძრაობასთან გაერთიანება და ასევე პატარ-პატარა პარტიები რომ არიან, ეს გახარიას პარტია, გირჩი, ორი გირჩი რო არის, ან ესენიც კი ვერ თანხდებიან ერთმანეთში. ანუ ეს
დაქსაქსულობა ქართულ ოცნებას რა თქმა უნდა აწყობს. არჩევნების გზით ძალიან რთულია ამ მთავრობის გადაგდება. რევოლუცია ძალიან რთული არის, იმიტომ რომ შეიარაღება მათ ხელშია, უმრავი სპეცრაზმელი ყავთ და პოლიციელი, რომელიც არის შეიარაღებული ხელკეტებით და თუ საჭიროა რეზინის ტყვიებს კი არა ნამდვილ ტყვიებსაც გამოიყენებენ. თუ გაუხდათ, თუ მივიდა აქამდე საქმე, ხალხი შიშველი არის, არაფერი არ უჭიროთ, ანუ ჩახტილია რეალურად ხალხი. ანუ ესეთი კონსტიტუცია აქვს ჩვენ, რომ ქართული ხალხი ჩახტილი არის ჩვეულებრივ, აქციაზე ვირებს ვერ იწარებს. რა უნდა ქნან, სულ 100,000 კაცი გამოვიდეს და შიშველი ხელებით, ნუ რა უნდა ქნან, დაარბევენ როგორც არაფერი ისე. ასე რომ რევოლუციის გაკეთება კიდევ უფრო რთული არის, არჩევნებით მოგება უფრო რეალური არის რეალურად, მაგრამ ძალიან რთული არის. მარტო სისუსტე არ არის ოპოზიციის, ძალიან ბევრი ფული აქვთ მათ. სახელმწიფო სამსახურში 300,000-ზე მეტი ადამიანი ყავთ დასაქმებული, გააქვს ეს მუქთახორებით. 300,000-ზე მეტი ადამიანი ყავთ სახელმწიფო სამსახურში, ეს ხმები ფაქტიურად ქართულ ოცნებას მიზდის და ძალიან რთულია მათი დამარცხება. ეს ნიჰილისტური აზრები არ არის, ეს რეალობა არის ჩვეულებრივ. ქართულ ოცნებაში დაასინიან ხაბეიშვილს, ეს ლოგიკური იყო, სერიოზულად არც აღიქვამენ. სააკაშვილის რეაქციები ამაზე იყო ისეთი, რომ ნუ მელია შეაქო და ასევე ხაბეიშვილს მიულოცა გამარჯვება, ეხლა გაერთიანების დრო არისო სააკაშვილი ძახის. სააკაშვილის უკვე ძალიან ცუდათ არის მისი საქმეც, რამოდენიმე დღის უკან ნახე მისი კადრები და უკვე 68 კილო არის, უკვე ჩამოხმარ რასაც ქვია ეს კაცი და სულ მთლიანად გაუბედურდა ეს ადამიანი. ნუ არ აღარ შეცდომა დაუშვა ჩამოსვლით, მას ან არასწორი ინფორმაცია მიაწოდეს, ან უბრალოდ გარისკა და ცოტა ხანი ვიჯდები ციხეში და გამოვალო. ნუ არ ინარიცის რატომ ჩამოვიდა სააკაშვილი, მაგრამ ფაქტი ის არის, რომ მისი საქმე ძალიან ცუდად არის. სანამ ეს ხელისუფლება იქნება მთავრობაში, რაც რეალურად მე ვფიქრობ, რომ ესე თუ წავიდა ყველაფერი, როგორც დღეს მიდის, დიდი ხანი იქნება, სააკაშვილი მანამდე ციხიდან ვერ გამოვა. აი ესეთი ვითარება არის, მოცემულობა, პოლიტიკური მოცემულობა აი ესეთი არის. ნუ ამ მთავრობის შეცვლა შეუძლიათ ჩემი აზრით ახალგაზრდებს. ახალგაზრდები უნდა გააქტიურდნენ პოლიტიკაში, უნდა ჩაერთონ და უნდა იარონ არჩევნებზე, იმიტომ რომ პოლიტიკა ეხება ყველაფერს, ყოვლის მომცველი არის პოლიტიკა. აი ყველაფერს ეხება, აი სადღაც სახლი რომ შენდება, მაღაზია რომ იხსნება, ავტობუსი რომ აგვიანებს, მეტროში რომ ბევრი ხალხი არის, ტაქსი რომ კარგი მოწყობილი არ არის, ტაქსი მანქანა რომ რაღაცა ჭირს, აი ყველაფერი საერთოდ. სამსახურები რომ არ არის კარგი, მონოპოლია რომ არის ბიზნესში, აი ყველაფერი არის პოლიტიკასთან დაკავშირებული. და ასე რომ ახალგაზრდებმა უნდა იარონ არჩევნებზე და თავისი აზრი დააფიქსირონ. მე რასაც უყურებ, რამდენჯერაც მივედი არჩევნებზე, უმრავლესობა არის 40 წელს გადაცილებული. აი 40 წელს გადაცილებულ ხალხს უფრო მეტს დაინახავთ, ვიდრე 30 წელს ქვემოთ 22-23 წელს ადამიანებს. ეს უნდა შეიცვალოს. ამ ფეხებზე დაკიდებით, პოლიტიკის ფეხებზე დაკიდები და პოლიტიკა ჩემი საქმე არ, პოლიტიკა ბინძური არის, ქვეყანა რავი რაზგავს უკვე თქვენ თონაციცით. ამით დავასრულე ეს ვიდეო. ვისაც ეს ვიდეო მოგეწონა, შეგიძლიათ ჩემი არხი გამოეწეროთ. მაშაზე ნახვამდის.